შემიდაკვირვება არის ასეთი. ხშირად ხდება, რომ რიგი მნიშვნელოვანი საკითხები არის დავიწყებული. ანალოგიისთვის მინდა ასეთი მაგალითი მოგიყვანოთ ძვირფასები. აი, რადგანაც კონტექსტი ახლა იყო ისეთი ავადმყოფობასთან დაკავშირებული, ჩვენ ხშირად გვავიწყდება ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, როგორიც არის ჯანმრთელობისთვის ზრუნვა. კარგად მომისმინეთ, რაც მინდა ვთქვა. მედიცინის მუშაკები ამბობენ, რომ ავადმყოფობით გამოწვეული და ისეთი ვერაგი ავადმყოფობებით გამოწვეული სიკვდილიანობის მაღალი პროცენტი, დავუშვათ, როგორიც არის კიბო, იმიტომ არის ასეთი მაღალი, რომ ადამიანები საწყის სტადიებზე, როცა პირველი სიმპტომები ჩდება, არ მიდიან ექიმთან. ეხლა მე ჩვენ მორწმუნე ხალხი ვარ, შეიძლება ამ საკითხებს სხვანაირად უყურებდეთ, მაგრამ მე ვლაპარაკობ საერთო სტატისტიკას. ანუ ჩვენ გვავიწყდება ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენს ცხოვრებაში. დავაკვირდით, რა მნიშვნელობა აქვს, რითი ვიყავი დაკავებული და რატომ არ მივაქციე ჩვენს ჯანმრთელობას ყურადღება. სასწორზე რომ დაიდება, ამაზე მნიშვნელოვანი საქმე იქნება? ვიღაცა იყვის სახსვაშენები და სადმეცარ და შვილებს განათლებას ვაძლევდი, მუშაობდი, შენ რომ აღარ იქნები? შენი ჯანმრთელობა რომ დაინგრევა? ანუ ეს მაგალითად მომყავს და რატომ ეხლა ხშირად იმის მიუხედავად, რომ უშიშარი არავინ არ ვარ და უხორცო არავინ არ ვარ და ალბათ ყველას გარკვეული შიში გაგვიჩნდება, როცა რაღაცა სიმპტომებს ვიგრძნობთ რომელიმე დაავადებისა, მაგრამ მაინც გვავიწყდება. ამას მარტო ჩვენი სიმპტომები კი არ გვახსენებს, ამას სხვისი სიმპტომებიც გვახსენებს. მიმოიხედეთ ჩვენს გვერდით, როგორ გავიგებთ ხოლმე, რომ თავი ტკიოდა და მე იქ მივიდა, მე როგორ წინა 10 წლის მერე და უთხრეს, რომ რაღაცა გაქვს თავში და თქვენ ეს ყველაფერი გესმით? ცოტა ხნის უკან ერთ მას ველაპარაკე, ერთ მას საკმაოდ მკაცრად ამ საკითხზე და უთხარი, რომ ეხლა კიდევ მეორე მეგობრებო, ეხლა თუ ვინმე ასე ესმის, რომ მორწმუნეები ექიმთან არ მოდადიოდნენ, მე ასე არ მესმის და მე უთხარი, რომ სასწრაფოდ უნდა მიხვიდე ექიმთან, იმიტომ კერა, რომ მე ექიმი ვარ. მე უთხარი, რომ შენი ფიზიკური მდგომარეობა გავლენასახდენ შენ სულიერ მდგომარეობაზე და დამიჯერე და მივიდე ექიმთან. არ შეიძლება გესმით? მეორე მხრივ, თუ უფრო სულიერ ფონზე განვიხილავთ, წერილი ამბობს, რომ ჩვენ უნდა უვლიდეთ ჩვენს ხელს. როცა პავლე მოციქული ცოლ-ქრულ საიდუმლოზე და ეკლესიის და ქრისტეს ურთიერთობაზე ლაპარაკობს, იქ ასეთ სიტყვებს ამბობს: ყველა უყვარს თავისი სხეული და უვლის მას. ჩვენც უნდა უვლიდეთ ჩვენს სხეულებს, ჩემო მეგობრებო. ჩვენ უნდა უფრთხილდებოდეთ ჩვენს ჯანმრთელობას. ჩვენ უნდა უფრთხილდებოდეთ ჩვენ ჯანმრთელობას თუნდაც სწორი კვებით. შეიძლება ადამიანებს არ ესმით რჯულში, რჯულიდან გამომდინარე, რატომ იყო ამდენი ისეთი მოსაწყენი ჩანაწერები, როცა ღმერთი ელაპარაკებოდა: ეს ჭამე, ეს არ ჭამო, ეს უსურმაგია, ეს უწმინდურია. არანაირი სულიერი დატვირთვა, მეგობრებო, რჯულში ამაგზავრებს არ ქონია. ერთადერთი დანიშნულება მას ჰქონდა ჯანმრთელობასთან და ჰიგიენასთან დაკავშირებით. ღმერთი უფრთხილდებოდა თავის ერს, ღმერთს უნდოდა, რომ მისიერი ყოფილიყო ჯანმრთელი და დღეგრძელი. თუ კი ისინი ყოველგვარი ლეშის ჭამას დაიწყებდნენ, თუ კი ისინი ყოველგვარი დაავადების გადამტანის ცხოველების ჭამას დაიწყებდნენ, ბუნებრივია ისინი დაავადდებოდნენ. რა მინდა ამიტომ გითხრათ? ისეთი უმნიშვნელოვანესი საკითხი, როგორიც არის სულიერი ბრძოლა, ცოტა გვერდზეა გაწეული. მე სრული პასუხისმგებლობით ვიძახი, დღეს ჩვენს ეკლესიაში ძალიან ნაკლებად ჩანს, რომ ჩვენ გვქონდეს სულიერი ბრძოლის განცდა. და უფრო მეტსაც გეტყვით, შეიძლება წარმოდგენაც კი არ გვქონდეს ამ ბრძოლის სიმკაცრეზე. და უფრო მეტსაც ვიტყვით კიდევ, შეიძლება ზოგმა არც კი იცის საერთოდ, რომ არსებობს ასეთი რაღაცა, რასაც ქვია სულიერი ბრძოლა. იმიტომ რომ სამწუხაროდ ყოველთვის ყველაფერზე ყურადღებას ვერ ვამახვილებთ კათედრიდან. იმიტომ რომ ყოველთვის კათედრის თემა
ვერ იქნება მოსასწრები, იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ 4 კვირა შეიძლება გქონდეს თვეში. და მთელი საკითხების ნუსხა, რომელიც აქტუალურია და სულიერი ბრძოლა ითვლება ერთ-ერთ ძალიან აქტუალურ საკითხად. იმიტომ კი არა რომ დღეს 21 საუკუნეა და ახლა მოვიდა სულიერი ბრძოლა. თითოეული ადამიანი არის ჩართული ამ ბრძოლაში. თითოეული თქვენთაგანი ხართ ჩართული ამ ბრძოლაში. თითოეული თქვენთაგანს მტერი ხართ. და თითოეული თქვენთაგანი განიცდის პრიშემოდებს. მე იმის ალბათობასაც უშვებ დემოდაცემო რომ შეიძლება ვერ ხდებოდეთ ამას. და რადგანაც არ გესმის ეს საკითხი კარგად, ამიტომ გადაგვაქვს ყურადღება ადამიანებს. ამიტომ ტრად მიმიჩნევთ ადამიანებს. ეს ხშირად ხდება. ეს ძალიან ხშირად ხდება. ერთი ესეთი გამოთქმა არსებობს. თუ უმში ხარ, ცხენს უკი დაუწებ ბრძოლასო. არამედ ცხენზე ამხედრებულ მხედარსო. სისულელია ცხენს გამოუცხადო ბრძოლა უმშიო. ცხენზე ჯდომი მხედარი უნდა დააზიანო. და თუ ამას მოახერხე, ცხენი ნადავლად შეიძლება წამოიყვანო. მაგრამ თუ ცხენს მოკლა, ის მხედარი ხო შეიძლება გაგისწორდეს შემდეგში შენ. თუ შენი სამიზნე ცხენი იქნება, შენ ხო მიზანს ცდები. კარგად დაუგურდით ამ გამოთქმას. ამიტომ უმში მიმავლომ ადამიანმა იცის რომ მისი სამიზნე ცხენი კი არა, მხედარი უნდა იყოს. და თუ მხედარს მოკლავს, ცხენს ნადავლად წამოიყვანს. და დაახლოებით ასე ხსნის ამ სიტყვების ავტორი რომ თუ შენი სამიზნე სულიერ ბრძოლაში ადამიანი გახდება, შენ წააგებ ამ ბრძოლას. შენ უნდა იცოდე ვინ დგას ამ ადამიანზე, ვინ იყენებს ამ ადამიანს როგორც თოჯინას. და თუ შეძლებ მასთან ბრძოლას, მაშინ და მასთან გამარჯვებას, მაშინ ამ სულებს შენ ნადავლად წამოიყვანს. მაშინ ამ ადამიანებს, რომლებიც შესაძლებელია შენ როგორც მტრის სტატუსი დღეს დაიყენეთ წინ და მათთან ბრძოლა გაქვს გამართული, პირიქით ნადავლი გახდებიან, პირიქით შეიძენ ამ ადამიანს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ალეგორია, ძალიან კარგი მაგალითი არის და ძალიან მომეწონა მე პირადად. კარგად დაუკვირდით ამას. ბიბლია ბევრს ლაპარაკობს, ეს შესავალი იქნება მხოლოდ და მხოლოდ დღეს მე ამ საკითხებზე შემდეგში აუცილებლად ვისაუბრებ და შევეხებ. ამიტომ ყველა ადგილს, ყველა კონტექსტს დღეს არ წავიკითხავ. მე ზოგადად შემოვიფარგლებ. ბიბლია ლაპარაკობს რომ მტერი ისვრის ჩვენი მიმართულებით გავარვარებულ ისრებსო. კიდევ მეორე ხედველობიდან ხდება რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი. მე რამოდენიმე თვის უკან ვილაპარაკეთ რის შემოტევას და ცოტათი შევეხი ამ სულიერი ბრძოლის სიმკაცრეს. მაგრამ მინდათ შემდეგში, დღეიდან და შემდეგში ძალიან დეტალებში ჩავიდეთ, ძალიან დეტალებში შევიდეთ და ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში, როგორც ვშილად ვამბობ ხოლმე, ტრის სტრატეგიის გაგება კი არ არის მხოლოდ. თუ ხშირად ადამიანები სწავლობენ ტრის სტრატეგიას, პავლე ეკლესიას მისცერა კორინთოს ეკლესიას, ეს მეორე კორინთოს მარცერილი არის მეორე თავის 11 მუხლი, რომ ჩვენთვის უცხო არ არის უეშმაკის ზრახვა. ჩვენთვის უცხო არ არისო. ანუ ეს ეკლესიას ასწავლიდა არა მხოლოდ იმას, რომ ის უცხო არ არის ჩვენთვის, ეს ეკლესიას ასწავლიდა თუ რა არის ეშმაკის ზრახვა, თუ რა არის მისი სტრატეგია. და ასევე ეს ეკლესიას ასწავლიდა ჩემო მეგობრებო, თუ როგორ უნდა დავდგეთ ამ ბრძოლაში. ხდები? და საკვანძო ადგილი, რომელსაც მე კიდევ მეორე დღეს არ წავიკითხო, რომ დავასახელებ, ეს არის ეფესელთა მიმართ წერილის 6 თავის 19 მუხლებ. ეს ის მონაკვეთია, როცა პავლე მოციქული ეკლესიას ასწავლის, რომ შეიმოსეთო ღმერთის სრული საჭუროები, რომ შეძლოთ ბოლო დღეს წინაღუდგეთ. პავლე ასწავლის და მერე ის კონკრეტიკაში შედის, მთელი სხეულისთვის აღჭურვილობას ასწავლის და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, სულიერი ალეგორია არის. ჩვენ დღეს ამ ბრძოლაში, რასაც სულიერი ბრძოლა ქვია, ვერ ჩავიცმევთ აბჯარს ფიზიკურად. ჩვენ ვერ ჩავიცმევთ ამ ბრძოლაში მუზარად ფიზიკურად. ყველაფერი რაც იქ ნახსენებია, წელზე შემოსაკრავიც, აბჯარიც, ფარიც და მუზარადიც, ყველაფერი არის ალეგორიული, სიმბოლური და მას სულიერი დაგვირთვა გააჩნია. მაგრამ მე დღეს მეგობრებო არ შევალ უბრალოდ ამ საკითხში ღრმად. მე ერთ მსახურებას მთლიანად მინდა მიუძღვნა და უფალმა წინებოს ასე, მთლიანად მინდა მიუძღვნა სწორედ ამ შეიარაღებაზე საუბარს, რომ კიდევ ერთხელ ეკლესიას, ახალშემომატებულს თუ ყველას ვასწავლოთ და უთხრათ, როგორ უნდა იბრძოლოთ მათ სულიერ ბრძოლაში.
როგორ უნდა დაიცვან თავი სულიერ ბრძოლაში, როგორ უნდა მოიპოვონ გამარჯვებები სულიერ ბრძოლაში. სულიერ ბრძოლაში ყველა ჩართული. როდის ერთვება ადამიანი სულიერ ბრძოლაში? და მოდი ერთსაც გეტყვით. ბიბლია ბევრს ლაპარაკობს, რომ მთელი ქვეყნიერება ბოროტებაში წევს. კიდე სხვა ადგილას ბიბლია ამბობს, რომ ეშმაკმა დაატყვევა მთელი ქვეყნიერება. დაუკუდეთ, რასაც ვიძახით მეგობრებო, გეხვეწებით ეს. ეს შეიძლება ჩვენ ცოდნით ვიცოდეთ. თუ ვინმე მოვა და გეტყვის, რომ ეშმაკმა დაატყვევა ადამიანები, შენ ასე, აუ, რას ამბობ? შენ რაღაცა ცრუსწავლებას ავრცელებ, ასე არ ეტყვი. მე მჯერა და მე მგონია, რომ აკოპი ადამიანების უმრავლესობა იცის, რომ ეშმაკმა ძალაუფლება მოიპოვა ადამიანზე. როდის? ადამში. ადამში. ადამის ურჩობით. ყველა გახდა სიკვდილს დაქვემდებარებული. ყველაში შევიდა ცოდვა, როგორც რომელთა წერილი ამბობს, და ყველაში შევიდა სიკვდილი, და იგივე რომელთა წერილის თხრობაში, მეხუთე თავის შემდეგ, მეექვსე თავში პავლე მოციქული ამბობს შემდეგში და მეშვიდეში სამაზე ლაპარაკობს კიდევ უფრო, რომ ტყვე გახდა ადამიანი. ცოდვის ტყვე. ცოდვის მონა. და მრავალი ავტორი ბიბლიისა, ცალკეული წერილებისა, ეპისტოლეებისა სხვანაირი ენით ამბობს ამას. ზოგიასი ამბობს, რომ თემი ქვეყნიერება, მაგალითად იოანე ამბობს, რომ ბოროტებაში წევს. აი, ჩაწოლილია ბოროტებაში. თემი ქვეყნიერება. თემი ქვეყნიერება დაატყვევა ეშმაკმა. აქ სულიერი ბრძოლა არ არის. მაგრამ როდის იწყება სულიერი ბრძოლა? ჩვენ ვიცით რა გააკეთა ქრისტემ. მე კიდევ ვიმეორებ, მეგობრებო, ეს ყველაფერს ახლა ზოგადად ვლაპარაკო. ჩვენ ვიცით რა გააკეთა მან გოლგოთის ჯვარზე. კოლოსელთა წერილში პავლე მოციქული ასწავლის ამ ტრიუმფალური გამარჯვების შესახებ და ის ამბობს, რომ ქრისტემ ისე იმა გამარჯვება და ეფესელებში ის წერს შემდეგში, რომ მან განთავისუფლა ტყვე. გაიაზრეთ, ვინც ბიბლიას კითხულობთ ეს ადგილები. ის ავიდა მაღლობზე, დაატყვევა ტყვე. მან განთავისუფლა ტყვე. მან თავისუფლება მოგცა ქრისტეში. და ყველა ეპისტოლე თითქმის რაღაც კუთხით ლაპარაკობს ამაზე. მაგრამ განსაკუთრებული არის ეფესელთა მიმართ წერილი, რომელიც დაახლოებით ასეთი წყობის არის, რომ პავლე მოციქული ლაპარაკობს ჩვენს კუთხეობაზე, თუ რა გვაქვს ღმერთში. მე ის ხაზუსავს, თუ ვინ ვიყავით მანამდე, სანამ ღმერთი შეგვიცხალებდა, რომ ჩვენ ვიყავით დათარგულნი, გაუცხოებულნი, თავზაბნეულნი, ცოდვილნი, ჩვენი ტყვეები, ჩვენი ხორცის გულისხმებისა. მაგრამ შემდეგში მას შემოაქვს ასეთი სიტყვა, მაგრამ წყალობით მდიდარმა ღმერთმა, ქრისტე იესოში გაგვანთავისუფლა, ის ამბობს. გაგვანთავისუფლა ტყვეობისგან, გაგვანთავისუფლა სიკვდილისგან, წაართვა ეშმაკს ძალაუფლება ჩვენზე. ეს არის სახარება, ჩემო მეგობრებო. ეს არის სახარება, რომელიც გჭირდება ძალიან და რომელსაც სამწუხაროდ ადამიანები აღარ იყენებენ. ჩვენი კონფერენციის ერთ-ერთი სპიკერი ამბობდა, ასეთ რაღაცას გვთავაზობდა გუშინ, საკმაოდ მოხუცებული კაცი არის, მაგრამ ძალიან კარგი წვენის კაცი არის. ის ამბობდა, რომ მე ძალიან ჩემი ცხოვრების განმავლობაშიო ბევრი ცოდვისგან დამეხმარაო ზეპირად ცოდნა ბიბლიური მუხლებისა. და ის თავაზობდა ასეთ რაღაცას, დათვლილია 7900 რაღაცა მუხლი არის ახალ აღთქმაში. და მან დათვლილი ჰქონდა, თუ დღეში ერთ მუხს დაისწავლიო ზეპირად, 22 წლის შემდეგ ახალი აღთქმა გეცოდინება ზეპირად. მაგრამ თუ ორ მუხს დაისწავლი დღეში, 11 წელში გეცოდინება ახალი აღთქმა ზეპირად. თუ 3 მუხს დაისწავლი დღეში, 7 წელიდან რამოდენიმე თვე დაჭირდება, რომ მთელი ახალი აღთქმა ზეპირად იცოდო. ეხლა ამაზე გეცინება და შეიძლება არც არავინ არ მიიღოს გამოწვევით. და მე მოურუნდი და ერთ ზეუნებოდი, აი ვეხმრებოდი, რომ აი ეხლა ეს მუხლი, რომ იესო აცრევდა, ხო წერია სახარებაში? ეს როცა რელიგიურად ესმის ადამიანს, არ ჩათვლის საჭირო, მაგრამ ამ კაცმა თქვა, როცა მე ვწავლობ წმინდა წერილს ზეპირად და ამ დროს ჩემი გონება სავსე არის წერილით, მაშინ მე ნაკლებად უღალატებ დაუშვათ ჩემ ცოლს. შეუძლებელია ფიქრობდეს სხვა ქალზედაც და შეუძლებელია ჩემი გონება გაჯერებული იყოს ღმერთის სიტყვით. გესმით, მეგობრებო? ხშირად ჩვენი სისუსტი და ჩვენი მრავალი მარცხის მიზეზი სწორედ ამაზე გადის, რომ ჩვენ წერილი არ ვიცით.
და იესონეს დაადასტურა, როცა სადუკეულები მასთან შეკითხით მივიდნენ და უთხრეს რომ უფალო როგორ იქნება იქ ძროს ვინ მოიყვანს და რა იქნება და მათ მთელი ფილოსოფია ააგეს. ეს არის უფრო ჩაჩაჭრელი კითხვა. სადუკეულებს ასე სწამდათ. სადუკეულებს ასე შეეროდათ მეგობრებო. და როცა მათ იესოს დაუსვეს ეს კითხვა, თავისი რწმენიდან დაუსვეს, თავისი შეხედულებიდან დაუსვეს და გასომალდნენ იმის მიხედვით, რასაც იესო უპასუხებდა. და გასოთ იესო რა უპასუხა? მისაც ახსენეს ხელიასიოს, თუ შეიძლება. იესო უპასუხა: იმიტომ ხომ არ ცდებით, რომ არ წელი მიიწით და არ ზრდით ზალა. ეს მეით. მთელი ამ ცდომილების, მთელი ამ ცდომილი ფილოსოფიის, მთელი ამ ცდომილი ცდომილი წმენის განაცხადის უკან იდგა უცოდინარობა. უამრავი ადამიანი, 100,000 ადამიანი ცხოვრობდა ამ მოლოდინში. დღეს რამდენი ადამიანი ცხოვრობს არასწორ მოლოდინში? დღეს რამდენი ქრისტიანი ცხოვრობს არასწორ მოლოდინში? ჩვენი კონფერენციის ერთ-ერთ თემად შემოგვეგობრებო იქ იყო ასევე ჰომოსექსუალიზმი. ეს ქორწინებების რღვევა, კითხვები ისმენოდა, აი თუ მოვიდა ადამიანი, ან სქესის შეცვლა, ყველა ის პრობლემატური საკითხი, რაც თანამედროვე მსოფლიოში აქტუალურია. წესით ქართული ხუცესების გაკვირვებული შეასახებს უყურებდი, გუშინამდაც კითხვა დაუსვეს, აი ჰომოსექსუალი რომ მოვიდეს, ან სქესის შეიცვალოს, არაღაცა და მერე გითხრას რომ დამაკორწინეთ, ეხლა მე ეს მიყვარს და უნდა დავკორწინდე, ერთმა ხუცესმა დაუსვა კითხვა. და ის პასუხობდა ასე: ჩვენთან ეკლესიაში მოდიან ჰომოსექსუალები, ისინი დადიან ეკლესიაში მუდმივად, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი კონსტიტუცია, რომ თქვა. ამერიკაში ცოტა ხნის წინ თქვენ იცით, რომ საკონსტიტუციო ცვლილება მიიღეს და დაუშვეს ერთსქესიანების ქორწინება ოფიციალურად. ოფიციალურად დაუშვეს და ჩვენი კითხვა იყო ასეთი: სახელმწიფომ დაუშვა ერთსქესიანების ქორწინება ოფიციალურად? ეს კაცი ამბობს: ჩვენ ავდიხით და როცა სახელმწიფომ ეს გადაწყვეტილება მიიღო, ჩვენს კონსტიტუციაში, ანუ შიდა საეკლესიო კონსტიტუციაში, ჩვენ გვყავს შიდა საეკლესიო კონსტიტუცია. ცვლილება შევიტანეთო და უფრო მკვეთრად ჩავწერეთ, რომ ჩვენი ეკლესია ცნობს მხოლოდ ქორწინებად ქალის და მამაკაცის ურთიერთობას. მაგრამ ახლა დავუკვირდით. ეკლესიის კონსტიტუცია თავისი ლეგიტიმურობით ვერ მოვა სახელმწიფო კონსტიტუციასთან. და მე ეს ვკითხე: თუ კი გადაკვეთა მოხდა, თუ კი ვიღაცას, რომელსაც შენ უარი უთხარი, აი ჩვენი ქვეყნის ჩვენი ეკლესიის კონსტიტუცია ასე ამბობს და მე შენ არ დაგაქორწინებ, და თუ კი სასამართლოში წავა და იტყვის, რომ შენ ამ ქვეყნის კანონს არ ღვევ, იმიტომ რომ ჩემი ქვეყნის უზენა ესე კანონი, კონსტიტუცია ლაპარაკობს, რომ ქორწინება არ არის მხოლოდ ქალის და მამაკაცის ურთიერთობა, არამედ ქალის და კაცის და კაცის ურთიერთობა, თუ ასე გადაიკეთება, მაშინ რა ხდება? თქო და ამ კაცმა თქვა: მე მთხოვე ახალი ისტორიები გაქვთ რამე? ვინმე დააჯარიმ ეს მეთქი, ვინმე დააპატიმ ეს მეგულისლობ ქრისტიან მსახურებს? და მან თქვა: ჯერ კიდევო ჩვენ ქვეყანაშიო რელიგიური გავლენა ძლიერია, ჯერ კიდევო ამერიკაში რელიგიის თავისუფლება ჯერ კიდევ ძლიერია, მაგრამ არა იქნება ხვალდაზე გაგვიცით. ანუ ჯერჯერობით არიჭერენ ასე, ჯერჯერობით ეკლესიებს არაჯარიმებენ ამის გამო, მაგრამ ხვალდაზე რა იქნება არავინ არ იცის. მე რა კონტექსტში ვლაპარაკობ ახლა ამას? წარმოგიდგენიათ, ქრისტიანულ ეკლესიაში დადის ადამიანი ჰომოსექსუალი და თვლის, რომ ეს ყველაფერი არის ნორმალური. ის კი არ თვლის, რომ მას დახმარება ჭირდება, ჩემო მეგობრებო. ის არ თვლის, რომ ეს პრობლემა არის. ის თვლის, რომ ეს არის სავსებით ნორმალური. და იბადება კითხვა: საიდან თვლის? სწორედ დამახინჯებულ, სწორედ უცოდინარობის გამო. იცი, თუ კი სადუკეულების დროს ეს თემა იყო აქტუალური, თანამედროვე ეკლესიაში ეს თემა აქტუალური არ არის, რომ თუ კი ვიღაცა მოკვდება, ვიღაცას ქმარი მოკვდება, მერე მეორე კაცს აყვება, მერე ისიც მოკვდება, მერე მესამე კაცს აყვება და ისიც მოკვდება, ზეცაში ვისი ცოლი იქნება? ჩვენ ეს საკითხი პრობლემად არ გვიდგას, იმიტომ რომ ჩვენ არ გვესმის ასე. ჩვენ გვესმის, რომ ზეცაში, როგორც იესო თქვა, აღარ ქორწინდებია, აღარ ცხოვრობენ და ცოლი აღარ მოხავ, არამედ როგორც ანგელოზებიო ისე არიან. მაგრამ თანამედროვე მსოფლიოსთვის აი ახალი პრობლემა გაჩნდა. ეს ახალი არ არის, ეს ძველია, მაგრამ ეკლესიისთვის არის ახალი. ჰომოსექსუალიზმი იყო, მაგრამ ის გამიჯნული იყო ჩვენ შემთხვევაში ეკლესიისგან. ის გაიმიჯნა პირველივე საუკუნეში ეკლესიისგან და უფრო მეტიც, არა მხოლოდ ჰომოსექსუალიზმი, ყოველგვარი უწესობა გამიჯნული იყო ეკლესიისგან. გაიზრდეთ კორინთოს ეკლესიაში მიწერილი წერილი, როცა რაღაც მოხდა ეკლესიაში და დაზუსტებული ყველაფერი დეტალებში არ არის, მაგრამ პავლე ამბობს, რომ ვიღაცას ხავს მამის ცოლი. ესენი ამბობენ, რომ ეს შესაძლებელია დედინაცვალი მოიყვანა ცოლად. ნუ არ ვიცით ასე შემდეგ. და დაუგვირდით,
მოციქულური ძალაუფლებით, სულიწმიდის ცხებულებით, აღმოფრული იყო ეს ყველაფერი, გაიმიჯნა ეკლესიისგან, მაგრამ პავლე, თავისი წასვლის წინ, ჩემო მეგობრებო, როცა მან ეფესოსთან ახლოს მილეთში შეკრიბა ყველა უხუცესი და ბოლო სიტყვა უთხრა, ბოლო სიტყვა იყო ასეთი: მე ვიცი, ჩემი წასვლის შემდეგ შემოვარდებიან ულმობელი მგლები, თქვენგან აღდგებიან ადამიანები, რომლებიც უკუღმართად დაიწყებენ ლაპარაკს და მრავალს გაიყოლებენო. პავლემ თავის ბოლო სიტყვის ბოლოში იწინასწარმეტყველა და თქვა, რომ მოშორდებიან რა მოციქულური ავტორიტეტები, მოციქულები ეკლესიას, ეკლესიის სწავლება დეგრადაციას დაიწყებდა. ეკლესიის წიაღში აღდგებოდნენ ადამიანები, რომლებიც ეს უკუღმართი, იცით, წაღმართი არ არის და მიტოქვია უკუღმართი. ანუ ყველაფერი რაც წაღმართი არ არის, უკუღმართია. გესმით? ის რაც წაღმართდება, უკუღმართება, ღვასია. და დღეს ეკლესიისთვის ეს არის გამოწვევა. ვიღაცამ თქვა, ჯერ ჩვენ ეს არ გვაწუხებს. კი ბატონო, შეიძლება წლები გავიდეს და ჩვენ ამ პრობლემას არ შეგვაწუხოს. მაგრამ აქ თავი არ არის თემა ჰომოსექსუალიზმი. არის ამორალურობა. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც პატარაზე ქუცესებს განხილვაში მქონდა, ეს იყო ქორწინებამდის ურთიერთობები. იცით, დასავლეთში, მეგობრებო, ეს დიდ პრობლემად გადაიქცა. ეკლესიაში ადამიანებს აქვთ ურთიერთობები ქორწილამდის, შეყვარებული, მოდი ასე ვთქვა. იმიტომ რომ იმ კულტურისთვის ეს დამახასიათებელია. მეტიც, ქორწინება წარმოუდგენელია ქორწინებამდე სექსუალური ურთიერთობების გარეშე. ეს კულტურისთვის დამახასიათებელია და ეკლესიაში ისე ღრმად შევიდა და ისე ღრმად მოიჭიდა ფეხი, რომ ადამიანები ვეღარ უკლავდებიან. და იცით, ამ სპიკერზე ერთი ძმა გადაწყენდა. ჩვენი საყვარელი ძმა როსტომი, ახლა ძმა უფრო იციან ასანიძე, ის ძველი თავობის მოწმუნეა. და როცა ამ კაცმა უთხრა, რომ ჩვენთან არიან ჰომოსექსუალები და ჩვენ ისინი გვიყვარს, მაგრამ ნუ ამ კაცმა კარგად აუხსნა, მე ასე ვთვლი, მაგრამ ჩვენ მაინც ხო ცოტა ფიცხები ვართ, იმიტომ რომ მათ იციან ამან როგორი ლაპარაკობ იმ ენაზე, იქ როგორც არის საჭირო. და მან თქვა, ჩვენ ისინი გვიყვარს როგორც ცოდვილები, მაგრამ ჩვენ მათ ვეუნებით, თქვენ ვერ გახდებით ეკლესიის წევრები, თუ კი არ მოინანიებთ არ შეიცვლებით. თქვენ ვერ იქორწინებთ, თუ კი არ მოინანიებთ არ შეიცვლებით. ეს მათ იციან, მაგრამ ისინი დადიან მაინც კრებაზე და ჩვენ ამას უყურებთ როგორც ჩვეულებრივ მომსვლელ და წამსვლელ. ჩვენ მათ ვერ ვაგდებთ და არც უნდა ვაგდებდეთ, გესმით? და მე მედალია, როცა ერთად სადილობდით იქ, ერთად ვდებოდით ხოლმე მაგიდასთან და რუსული 50-იანი ეკლესიის ერთ-ერთმა მსახურმა კითხა ამა გამოსასწრებლად თუ არ ვიცი, შენ როგორ ფიქრობ, მან როთქვა რომ უნდა გვიყვარდეს? მისი ცოლი ფიქრობდა რომ უნდა გვიყვარდეს. მისი ცოლი თვითონ ერთმანეთში გამატულდა. ხოლო ეს კაცი, რომელიც უფრო მსახური ეხა სიტყვაში მსახურობს, აი როგორ უნდა გვიყვარდეს? მე ეგენი ამას მიჩათვლიან რომ ეს ნორმალურია და ასე შემდეგ, მაგრამ მოდი მარტივი კითხვა დავსვათ. რას იზამ, გააგდებთ? რა განსხვავება არის ჰომოსექსუალი იქნება თუ რუსი იქნება? რა განსხვავება არის? ლოთი იქნება. რა არის განსხვავება? გეკითხეთ, რა არის განსხვავება? კი, მაგრამ ეს უკვე ხუშადო ხდება, ახლა იცი, თემა წამოიწია ქვეყანაში. თითქოს ეს არის ქვეყნის ერთი პრობლემა და მეტი არაფერი. მაგრამ ეკლესია გახსნილი უნდა იყოს ცოდვილთათვის. მაგრამ ეკლესიას უნდა კონდეს ძალიან მყარი პოზიცია ცოდვასთან დაკავშირებით. აი ეს არის გამოსავალი. თორემ რასაც არ შემოხვიდე, არ დაგინახო აქ კონსული, ეს შეიძლება მოხდეს უკიდურეს შემთხვევაში, თუ კი ასეთი ადამიანი გეგმა ზომიერად დაზიანებას დაიწყებენ ეკლესიისას ან რაღაცას, ვინც არ უნდა იყოს, შესაძლებელია უთხრა რომ აღარ მიგზავნე. ასე რომ ისევ და ისევ სულიერი ბრძოლის ჭრილში ჩემო მეგობრებო, ჩვენსკენ არის მომართული გავარვარებული ისრები ეშმაკისა და ამას ლაპარაკობს ბიბლია. ჩვენ ვართ სამიზნე ტრისა, იმიტომ რომ მას შემდეგ რაც მივიღეთ განთავისუფლება მისგან, ის ცდილობს ისევ უგანდავიბრუნოს. ის ცდილობს ებრძოლოს ღმერთს და ღმერთის ხალხს. და ჩვენ მონანიების დღიდანვე, ჩემო მეგობრებო, ჩართული ვართ სულიერ ბრძოლაში. ჩვენ მთელი ჩვენი ყურადღება არ გადაგვაქვს და არ უნდა გადავიტანოთ მხოლოდ ტრის სტრატეგიაზე. თელი ჩვენი ყურადღება ღმერთის სიდიადეზე უნდა იყოს გადატანილი. თელი ჩვენი ყურადღება გადატანილი უნდა იყოს არა იმაზე თუ ეშმაკი რას გააკეთებს, ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ არა არ ღირს იმათ რომ თელი ჩვენი ყურადღება ამაზე იყოს. მაშინ ჩვენ შიში შეგვიპყრობს.
თუ ჩვენი ფოკუსი იქნება ეშმაკი, მისი ძლევა მოსილება, მე თქვენ წაგიკითხავ შემდეგში. მოდი ახლა ვეჩა გადავიკითხავ, უცებ ამას, აი უცებ გადავიკითხავ. ვინ არის ეშმაკი? აი მარტივად, მე მუხლებსაც გეტყვით, მაგრამ თქვენ წაიკითხეთ შემდეგში. მისი თვისებები. ის არის ურნობელი. პირველი პეტრეს 5-ის 8-ში წერია, როგორც მთხვინავი ლომი. ცოტა ხნის უკან ერთი ვიდეო გავცელდა ერთ-ერთ დაცულ ტერიტორიაზე ჩინეთში, ვებხმა შეჭამა ადამიანის კამერების თვალწინ. ეს იყო ტერიტორია, სადაც შეგიძლია მანქანით გაიარო, კაცი გაფრთხილება არის, მანქანის კარი არ უნდა გააღო, იმიტომ რომ შენ ფაქტიურად ცხოველების ვოლიერში დადიხარ მანქანა. და მკაცრი გაფრთხილება არის, მანქანა კარები არ უნდა გააღო და ერთი ტურისტი გააღო, მანქანა გადმოვიდა და პირდაპირ კამერების თვალწინ ჩანს, როგორ დაეს ამას ვებხვი და როგორ შეჭამს. მშიერი ლომისთვის, ახლა და მშიერი ვებხვისთვის, უი ტურისტია და იმ ხორცის ნაკლებად ჩარგავს, მაგრამ გადმომიგდებენ ღობის იგივით. სუ ის დაუნდობელია ხალხო. ის დაუნდობელია. მიუხედავად იმისა, რომ ზოოპარკში გაზდილია, მიუხედავად იმისა, რომ დათულ ტერიტორიაზე ცხოვრობდა. და პავლე პეტრე ამბობს, რომ ის დადის როგორც მთხვინავი ლომი. ის დაუნდობელია. შემდეგი თვისება. ის სიძულვილით სავსეა, მას ჩვენ ძულ ვართ ძალიან. შემდეგი. სილის მწამებელი, ამაზე უკვე ცოტა ვთქვით. ის მათყუ არა არის, გახსოვთ, მან თხვილით დაიწყო ყველაფერი. პირველი რაც მან გააკეთა, მოატყუა ევა. ის არის მკვლელი. ქრისტემ უწოდა მას მკვლელი, იოანეს სახარებაში წერია, რომ მამა თქვენი არის ეშმაკი, რომელიც არის მკვლელიო. თავიდანვე ვერ დაძგაო ჭეშმარიტებაში, კაცის მკვლელი. და ბუნებრივია, მე ვფიქრობ, რომ ეს კანის მოკვლას ეხება. პირველი სიმბილი ეს იყო. და იქიდან დაერქვა მას მკვლელი. სატანა არის განხეთქილების მომტანი. ნებისმიერ სიტუაციაში, ეკლესიაში, ოჯახში, საზოგადოებაში, პოლიტიკაში, ვინ თესავს განხეთქილებას? სალსახად ეშმაკ, სალსახად სატანა. სატანის თარგმანი ბერძნულიდან მოწინააღმდეგეს ნიშნავს. ის მოწინააღმდეგია ჩვენი ჩემო მეგობრებო. სატანა ბოჭავს და იმონებს ადამიანს. და წერია ეს მეორე თიმოთეს მეორე თავის 26 მუხში. მას ძალა და ძალა უფლება გააჩნია. ის ბოროტია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ვინ არის ჩვენი მტერი? და იცით, ტრისუგულებელ ყოფა. არ არის ბრძნულის აქციები. არ არის ბრძნული უგულებელ ყოფტრის არსებობა, მაგრამ კიდევ იმეორებ შემოდებოდა ძმებო. თენი ჩვენი ყურადღების გადატანა, როგორც ეს ხდება ხოლმე სამწუხარო, ხშირად ტერზე და ვისტრატეგიაზე არ არის მარტივი ბრძოლაში. თენი ჩვენი ყურადღება უნდა იყოს გადატანილი ღმერთის იდეაზე. თუ რა გააკეთა ღმერთმა, თუ რა საკეთებს ის დღეს, აი ამით გამოვნახავთ ჩვენ საშუალებას. კი არ დავიცვათ მხოლოდ თავი, გავიმარჯვოთ კიდევაც ჩვენს მტერზე. ასე რომ ჩვენ ყველანი ვართ ჩართული სულიერ ბრძოლაში. აქ ხო ყველა ადამიანს ვეუბნები, ყველანი ხართ ჩართული სულიერ ბრძოლაში. მე ვიცი რომ ეს პატარა ქადაგება ბევრამეში ვერ დაგეხმარებათ, მაგრამ არავუშვი წინ როგორც. მაგრამ იმაში მაინც მინდა დაგეხმაროთ, რომ ფიქრი დაიწყოთ ამ თემაზე. ყველა თქვენი პრობლემა ამ შუქზე გააშუქოთ ეხლა. ყველა თქვენი პრობლემა. იცით ხშირად როგორ ხდება? ჩვენ გადაგვაქვს ჩვენი ყურადღება არამხედარზე ამ შემთხვევაში, როგორც ეხლა ვთქვი. არამედ ცხენზე, ადამიანზე, ან გარემოებაზე. გამდენია დღესა, რომელიც გარემოებას აბრალის რამეს. ეს ყველაზე მარტივია, ლოგიკურიცა. თუ გარემოებას დააბრალო, რაღაცა გარემოებას დააბრალო რაღაცა. და არავინ არ განიხილავს, რომ ამ ყველაფრის უკან დგას ჩვენი მოწინააღმდეგე. და ნაკლები განიხილავს ამას, როგორც მისგან ნასრულ დავარვარებული სავს. უკიდურეს შემთხვევაში ვიცხებთ ასე ფიქს. როცა ჩაობში ჩავდგავთ ფეს, და როცა რაღაცაში უკვე კარგად გავეხვევით და კარგად გავებმებით, მერე ვიცხებ ზოგჯერ ფიქს, რომ აა ეხლა სულიერი ბრძოლარი, ეხლა ეშმაკი მეგრძვის მე. მის ბრძოლის საწყის სტადიაზე წარმოდგენაშიდაც კი არა ვარ. აბსოლუტურად მოდიბნებულები, აბსოლუტურად როგორ ვიცით, არაადეკვატური. თუ არც კი მივაწერთ ამას სულიერ ბრძოლას, ჩემო ძვირფასებო, ყველას გეუბნებით, ახალგაზრდებო, ყველა ის პრობლემა, რომელთანაც შეიძლება დღეს თქვენ შეხება გქონდეთ, ის რაც არ უნდა იყოს, იცოდეთ, რომ ტრისგანასროლი ის არის. ტრისგანასროლი ის არის. ნებისმიერი საკითხი, რაც ამან დაასახელა.
ეს იქნება პორნოგრაფია, ეს იქნება, ავიცი, ლოთობა, ეს იქნება აზარტული თამაში. რამდენი ადამიანი იტანჯება ამის გამო? რამდენი პოლიტიკოსების იმაში შევიდა დაპირებებში, რომ ელემას ონლაინ ტოტალიზატორებს აკრძალავენ. იმიტომ რომ არის რეგულაცია. 21 წლამდე მაგალითად არ შეგიშვებენ კაზინოში. მაგრამ ეს ხარ ძინავს. ეხლა ვიღაცა ითქვის, რომ ვინც ეს ბიზნესი გამოიგონა, ვიღაცა გადაიტანს იმაზე, დაიწყებს იმის ლამზვას. ეს არის კიდე მეორე შეტევა ცხენზე. მეგობრებო, თქვენ რომ იცოდეთ ისტორია სათამაშო ბიზნესის განვითარებისა, უფრო ღრმად დაინახავთ და სხვანაირად შეაფასებით რამეს. იცით ფილმებში, ალბათ ამერიკულ ფილმებში ხშირად დინახავთ რაღაც სიუჟეტი, ლას-ვეგასში გაბრწყინებული ქალაქი, ყველაფერი ჩახჩახებს, მთელი სიმდიდრე, უძვირფასესი მანქანები. მაგრამ იცით, ერთხელ ერთ ამერიკელ გაცვლაპარაკე ამ საკითხზე და მან მითხრა: თქვენ რომ მიცოდეთ რა უბედურება ტრიალებს ლას-ვეგასში, ის რაც კამერების მიღმა არის, ის რაც რეალური ცხოვრება არის, უამრავი ადამიანი დანგრეული, თვითმკვლელობამდის მისული, უამრავი თვითმკვლელობა, უამრავი ნარკოტიკში გაპარული ადამიანი, იმის გამო რომ ამხელად თანხების საგების შემდეგ, ცხოვრების საგების შემდეგ, სახლკარის საგების შემდეგ, მაგრამ დამოკიდებულია, მაინც არ შეუძლია, ზოგი ბომჟია, ზოგი ქუჩაში ცხოვრობს, უამრავი ადამიანი თვითმკვლელობით ამთავრებს სიცოცხლეს და ჩვენ გვაჩვენებენ გაბრწყინებულ ლას-ვეგასს, სადაც ყველაფერი წინავს, ყველაფერი ჩახჩახებს. და საქართველოშიდაც ეს ბიზნესი ერთ-ერთი წარმატებული ბიზნესია. და იმას ვამბობდი, 21-ის სახელმწიფო მაგზალა ვერ შევა ადამიანი კაზინოში. მაგრამ აგერ ონლაინ ტოტალიზატორი ინტერნეტით ნებისმიერ თამაში თამაშებს, წავა ორლარსი დადებს, ხუთლარს დადებს, თავიდან ჯოკრის თამაში დაიწყებს, მერე ცოტას მოუმატებს, მერე ფონსაც მოუმატებს. ეს რეალობაა. ეხლა ვიღაცა შეიძლება გაეცინოს, ნუ თუ ეს პრობლემა და იცით როგორია? ერთი ადამიანიც კი ქმარა, ერთი ადამიანის უბედურებაც კი ქმარა. ათასის კი არა, ერთი საგმარისია. ერთმა ახალგაზრდამ რომ თავი დაკარგოს, ერთმა ახალგაზრდამ ოჯახს ტკივილი მიაყენოს, ერთმა ახალგაზრდამ რომ ნარკოტიკზე შეძგეს თუ არ ვიცი ქუდობა ჩაიდინოს იმის გამო რომ იქ ვალები აქვს ასე შემდეგ, საგმარისი მიზეზია რომ თქვათ რომ ეს ყველაფერი არის მტრისგან ნასროლი გავარვარებული ისა. ეს ყველაფერი პროგრესირებადია, ეს ყველაფერი გადამდებია, ჩემო მეგობრებო. ნებისმიერი რამ, აი ნებისმიერი პორნოგრაფიაც ახლა შემთხვევით არ ვახსენე. ეს ტაბუ, დავადოთ ტაბუ ამ საკითხს, ო, თქვათ, არ ვილაპარაკოთ ამას. როგორ არ ვილაპარაკოთ ამას? როცა ეს სენი გახდა, ჩემო მეგობრებო. და ჩვენ სხვა ფორმა ჩემაზე გვაქვს ვილაპარაკეთ. წვილების ფორმა ჩემაზე ალბათ აუცილებლად მათვილაპარაკი მე კიდევ ერთხელ შემახსენა უფალმა რამოდენიმე წლის უკან მედალიას ჰქონდა მყარი გადაწყვეტილება, მყარი გეგმა და მანამდის კიდევ დაახლოებით 2004 წელში ღმერთი დაელაპარაკა ჩემს ცხოვრებას წინასწარმეტყველის მეშვეობით. ღმერთი ისეთ სფეროზე მელაპარაკა, რომელზედაც იმ წუთში მე არ ვფიქრობდი და ღმერთი მეუბნეოდა რომ შენ წვილები უნდა წამოციო, შენ წვილები უნდა გააძლიერო, შენ მათთან უნდა იმუშაო. და მე ეს ყველაფერი დამავიწყდა. გავიდა წლები, მეგობრებო, 2004-ის მერე რამდენიმე წელი გავიდა და დაახლოებით 2012 წელს კიდევ ერთხელ მოვიდა შეხსენება ჩემთან. და ო, მაშინ ო მყარი გადაწყვეტილებით და აბა ეხლა და აბა ეხლა და აბა ეხლა და როგორ ხდება ამ შემთხვევაში? ეს ხშირად ხდება, აბაკუმს რატო ეუნეოდა უფალი? ჩაწერე ხილვა, აბაკუმს ეუნეოდა. ჩაწერე წინასწარმეტ, ჩაიწერე ყველაფერი. რომ დათქმულ დროს იქნება ეს ყველაფერი და ჩვენ ეს არ გვახასიათებს, აუ იმ წუთში შეიძლება ეფორიაში ყოფები და მე რაღაცები გვავიწყდება და კიდე ერთხელ შეეხო ჩემს გულს ეს ყველაფერი. იმიტომ რომ იმ ფონზე სულიერი ბრძოლა განსაკუთრებით, ჩემო მეგობრებო, და მე ახლა ამ საკითხს აქ ამ ფორმატში შეგეცნოთ არ წამოუწევ, მაგრამ ოჯახებზე მოდის ძლიერი დარტყმა, წყვილებზე მოდის ძლიერი დარტყმა, ცოლხმარზე მოდის ძლიერი დარტყმა. თუ კი ევროპულ ქვეყნებში და ევროპა ცუდი არ არის, ამას ეხლა ხატავენ აქ 70%, 75%, 60% ოჯახებისა გაყვეთთავდება. ბიბლია ლაპარაკობს, რაც ღმერთმა შეაუგლა, კაცი უნდა აშორებს. შეხედეთ, ჩემო მეგობრებო, ტრადიციულმა ეკლესიამ ჯვრისაყრის ცერემონია მოიგონა. ჯვრისაყრის
თუ ამდენი განქორწინება ხდება კანონიერად ჯვრის აღრით, მათში და გამოდის მე ალეგორიას გეტყვით. ბიბლიამ თქვა ერთადერთი მიზეზი ოჯახის ანულირებისა, ორი მიზეზი არსებობს, მე გეტყვით. ერთი არის სიკვდილი და მეორეა მრუშული. ხალათი. ესე იგი დაუგვირდით, თუ ამდენი პროცენტი გვაქვს ქვეყანაში კანონიერად განქორწინებისა, კანონიერად განქორწინებისა, მაშინ გამოდის, რომ ამდენი მრუში და მოღალატე ქონია. ოჯახების ანულირება ამიტომ კი არ ხდება. აი ორი წყვილი სულიერ მოძღვართან იმიტომ კი არ მიდის დეუნებიან, იცი? უღალატე და მოდი ახლა ამხარე ჯვარი. ისინი ისედაც ღალატობენ, მაგრამ კი არ ამოვენ ამის შესახებ, რომ ღალატობენ. არა, მე დავუკვირდი, პარადოქსი არ არის? თუ გაღრა ხდება და მისი კანონიზაცია ხდება, ორ შემთხვევაში ანულირდება ოჯახი. ერთია სიკვდილი და ჩვენ ასეთ აღთქმას ვადებინებთ ხოლმე საკურთხეველთან, სანამ სიკვდილი არ დაგვაშორებს. შენჩვენთვის იქნები ერთადერთი ქალი, ქმარი ეუნება ცოლს და ცოლი ეუნება ქმარს. შენჩვენ ცხოვრებაში იქნები ერთადერთი მამაკაცი, სანამ სიკვდილი არ დაგვაშორებს. როცა სიკვდილი დაგვაშორებს, ჩვენ თავისუფლდებით ამ პიცის. და ეს იმას არ ნიშნავს, რომ ნატრობდეთ, როდის მოხდებაო ჩემი ცოლი ან ჩემი ქმარი. დებით. და მეორე შემთხვევა ეს არის მრუშობა. და შეხედეთ ახლა ასე ტრადიციულ ქვეყანასაც კი, როგორიც საქართველოა, ასე ტრადიციულ ქვეყანასაც კი, ამ ტრადიციასაც კი აღარ შეუძლია შეაკავოს. იმიტომ რომ მტერი უტევს ამ მიმართულებას, იმიტომ რომ მტერმა კარგად იცის, იმიტომ რომ ჩვენმა მოწინააღმდეგემ, ულმობელმა მტერმა კარგად იცის, დაყოფს ოჯახს და იწყებს ბატონობას. გაყოფს ოჯახს და აღწევს თავისას. გესმით რას ვლაპარაკობ ახლა? და შეიძლება ვიღაცაზე ეს ჩვენ რატო გველაპარაკება? ჩვენ ხო ვაპირებთ ოჯახის დანგრევას? დიდება ღმერთს ვარ ვაპირებთ. მაგრამ ოჯახის დანგრევა არ არის, მეგობარო, ერთადერთი შემოტევა. ის შენს ქორწინებაში დაიწყებს როლას ისრებისას. რომ დათესოს სიცივე, დათესოს გაუგებრობა. იცით როგორი კონფერენცია იყო ახლა? ამითაც ვარ შთაგონებული, ბუნებრივია. აი ბოლო დღე გუშინ ორიოდეს სიტყვით მოგიყვებით ამას, დავალება მოგცეს თავიდანვე, რომ წერილი დაუწერე შენ მეუღლესო. რომანტიკული წერილი უნდა დაგეწერა მეუღლესთვის. როგორი კომპლექსიანები ვართ ქართველები, აი იქ დავინახე. ძალიან კომპლექსიანები ვართ, აი. გუშინ ასეთი ლოცვა შემოგთავაზეს, ერთმანეთს ხელი მოგიდეთ, თვალებში ჩახედეთ და ელაბარაკეთო და ამასაც კი გადაჩეული ვართ, რომ თვალებში ჩავხედოთ ერთმანეთს და რაღაცა უთხრათ. კომპლიმენტებს. გუშინ შეჯიბრი ჩაატარეს და მე ვიცინოდი, ვიცოდი რომ ეს შეჯიბრი იქნებოდა, იმიტომ კი არა ვიღაცამ მითხრა. წვილები გაიყვანეს, შერჩევა იყო. ასე კი არ იყო, რომ შენ გამოხარ, მაგიდების მიღაი და აი ეს ნომერი, ეს ნომერი, ეს ნომერი გამო. და მოუწია ზოგიერთი კონსერვატიული რელიგიური ეკლესიებიდან გასვლას. იქ მარტო ჩვენი კავშირი კი არის, სხვა კავშირებიც იყო ეკლესიებისა და ეხლა წინასწარ ვიცინი მე, დაახენეს და ქმარს მიცეს ხელში ვაშლი, შიგნით არის პიჩკის ღერები და ეუნევიან. ცოლს უყურე და ამ გამარჯვებული იქნება ვინ? ვინც ეტყვის კომპლიმენტს, ოღონდ ეს კომპლიმენტი არ უნდა იყოს განმეორებული, კრუკში როცა. აი მე უთხარი თქვა საყვარელი. თუ შენს გვერდით წვილი ეტყვის საყვარელი, ვარდება თამაში. და გეუბნებით ხალხო, სიტყვებს ვერ იფიქრებ კაცო. ქალები რომ მოხერხებულები გამო. სიტყვა, აი ვინც მოიგო ეს ბაპტისტური ეკლესიის მსახური არის, ძალიან ორიგინალური კაცი იყო. მოყვა და ტკბილო, თაფლო, მურავა. გესმი ხალხო, ერთი სიტყვა უნდა გეთქვა ხოლმე. კულმინაცია იყო, როცა ეს წერილები ჩვენ მეკონა რომ საჯაროდ წაგვაკითხებდნენ და ალბათ ბევრი. მაგრამ ერთი ერთი წაგვაკითხეს. და გადაჩეულები ვართ საერთოდ, არც კი ვიცით ეს რა. და რა ეს არის? აი, ვიღაცა შეიძლება ფიქრობდეს ახლა აპატიეთ ამ პატარა გადაგმეტებისთვის, მაგრამ ო მოიცერტი რა საჭიროა. და მართლა გეუნები წვილებს, აი, მართლა გეუნები. აბა რა არის საჭირო? ქალო, ეჰე, შეხრინვა, ეს არის საჭირო, ეს არ შენებს. საბოლოო ჯამში არ ანგრევს, კარგად დაფიქრე. არ ანგრევს. საბოლოო ჯამში არ ანგრევს. გრძნობა. მელნენ არ იკლებს. არ ხუნდება. და მე როგორც ტრადიციულად ხდება ხოლმე ფორმალობა მეტი აღარაფერ და მეტი აღარაფერ. ამიტომ მტერი ამას უთევს, ამას ვიძახი და არა მხოლოდ ამას უთევს, მორალურ ზნეობრივ მხარეს უთევს მტერი. ჩვენ სულიერ მსახურებას უთევს მტერი. თუმცა ჩვენ ძირითადად ყურადღებას გამომახვილებთ ამ თემაში, შემდეგში სულიერ ბრძოლაზე, ქორწინებაშიც, სულიერ ბრძოლაში, მსახურებაშიც.
სახურებებში არსებულ სულიერ ბრძოლაზე. დანიელ მეორე მსახური დაქვემდებარებული ამ ბრძოლას და ანგერჯერ კიდევ დიდი უპირატესობით ამ ბრძოლაში. კიდევ მეორე ეს ტერმინი დაიმახსოვრებ, ხშირად გამოვიყენებ, როცა ცხენს დაუწყებთ ბრძოლას, განცირულია უკვე თქვენი ბრძოლა მარცხისთვის. როგორც კი ცხენს დაუწყებთ ბრძოლას და არ ამხედავს, როგორც კი ადამიანზე, გარემოებაზე, დაზე, ძმაზე გადაიტანთ ყურადღებას, ეს უკვე ქრისტეს გამარჯვების თვალსაჩინო. ამიტომ ჩვენ ვილაპარაკებთ ამაზე, მორალურ ზნეობრივ საკითხებზე, ანუ ცხოვრებაში სულიერ ბრძოლაზე, ჩვენ ვილაპარაკებთ ქორწინებაში სულიერ ბრძოლაზე, ჩვენ ვილაპარაკებთ სახურებაში სულიერ ბრძოლაზე. და უფრო დეტალებში გავშლით ამას და მე თვითონ ამავ ჩემო მეგობრებო, ეს ჩემი საზრით, არაფერო ჩემი საზრით, მაგრამ თუ ენდობით ცხენის ალგოს და ინტუიციას, ერთ-ერთი უნიშნელოვანესი საკითხია ჩვენთვის. იმიტომ რომ ამდენი მარცხი, ამდენი წარუმატებლობა, ამდენი პრობლემა, სწორედ იმიტომ არის გამოწვეული, რომ ჩვენ გამოგვჩა, რაღაც გამოგვჩა სულიერი ბრძოლიდან. ზოგმა საერთოდ დაივიწყა, რომ არსებობს სულიერი ბრძოლა. ზოგმა ეხლა უნდა ისწავლოს პირველად, რომ სულიერ ბრძოლაშია ჩართული. დაიწყოს აღჭურვა, დაიწყოს მოქმედება. ამის გარეშე, ჩემო მეგობრებო, და ბოლოს იყოს ასე ვიტყვი, ახლა ასე როგორ დავამთავრო, მაგრამ ეშმაკი დედამიწაზე ყველაზე ძლიერი არსება არის მერტის შემდეგ. ჩვენი მტერი ყველაზე ძლიერი არის მერტის შემდეგ. მხოლოდ ღმერთი არის მასზე ძლიერი. ამიტომ თქვი, რომ ჩვენ მასზე არ ვასწორებთ ფოკუსს და ჩვენ ღმერთზე უნდა გავასწოროთ ფოკუსი. მაგრამ თუ ღმერთზე ვასწორებთ ფოკუსს, მაშინ ჩვენ ვრჩებით ერთ-ერთზე ასე ძლიერ მტერთან. სადაც ჩვენ გამარჯვების შანსი არ გვაქვს. ასე უნდა გვესმოდეს ეს საკითხი. ასე გვაგვიჩნდება უფრო მეტი შიში. ეშმაკის მიმართია ჩვენი მდგომარეობის გამო, ჩვენი მდგომარეობის გამო, ჩვენი წაგებული ბრძოლების გამო, მარტივად აღარ შევეხებით რაღაცას, მარტივად აღარ ჩავთავთ კომპიუტერს და არ გადავთავთ მას პორნოგრაფიაზე, მარტივად აღარ მოეცევით ცივად და რაღაცეებს ოჯახებში, მარტივად აღარ მოეკიდებით სახურების სახმე ზერელებს, იმიტომ გავიგებთ, რომ ეს არის სულიერი ბრძოლა და აქ მარცხი, საშიში მარცხი არის. უნებრივია ჩვენ გვაქვს შანსი ნებისმიერი მარცხის შემდეგ ისევ წამოვიდეთ. მაგრამ მე წინა მსახურებაზე ერთი ასეთი რაღაცა გითხარით და დავამთავრებ. ჩვენი მტერი ეშმაკი ღმერთს ბაძავს. ღმერთი რატომ არის ასეთი მოშურნე? იმიტომ რომ მან იცის, რომ ის რასაც შეიძლება დღეს დაუდევრად ვეპყრობით, ხოლო დღეს კი არ დაგვაზიანებს, ჩვენს მარადიულობაზე აისახება. ეშმაკმაც ეს კარგად იცის. ამიტომ ის რასაც დღეს აკეთებს, დღევანდელი დღის პერსპექტივით კი არ აკეთებს მხოლოდ, მარადიულობის პერსპექტივით აკეთებს. იოანეში თქვა იესო, ვისთვის მოდის ქურდი? სწორი თანამიმდევრობით თქვას, აი გურამი თქვა, მოიპაროს, მოკლას და მოსწოს. ერთი სიტყვა არ იქნებოდა საკმარისი? ასე რომ დაწერილიყო, რომ ქურდი იმიტომ მოდის, რომ მოსწოს. მაგრამ დაუკვირდით იესომ რა თქვა? მან თქვა, რომ მოიპაროს, მერე მოკლას და გაანადგუროს, მოსწოს. მოდი წამოვდგეთ, ჩემო მეგობრებო, ღმერთს დახმარება ვთქვით ამ ჩვენ ლოცვაში.